აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები ამ წუთებში მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე მსჯელობენ. კანონპროექტის ინიციატორი დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან პეტრე ზამბახიძეა. ზამბახიძე მიიჩნევს, რომ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის დებულებები საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის დებულებებს უნდა შეესაბამებოდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ბორდის დაკომპლექტებისას შექმნილი მდგომარეობა ორაზროვანი ჩანაწერის გამო შესაძლოა განმეორდეს. დეპუტატი მიიჩნევს, რომ დებულებების შესაბამისობაში მოყვანის შემდეგ ხარვეზები აღარ წარმოიქმნება. წარდგენის უფლება ექნება ყველას, მაგრამ სამს მაინც ფრაქციები აირჩევენ. ხმად ისე ვისაც მეტი ხმარი იმის მიხედვით. მოდი დავანებოთ. მერე საერთოდ ორ სხვა დანარჩენ. ამოაღდე ფრაქციები. რატო არ გინდა ამოაღდე? ფრაქციები ფორმულა რატოა ფორმულა საერთოდ პოლიტიკას არ გაქვს უმცირესობა არ გვინდა პოლიტიკა. უმცირესობა რომ გააკეთო, ეს ლაგდება აბსოლუტურად. ლაგდება, მართლა ლაგდება. პრობლემა იხსნება და რეალობა ეს არის. მე ვფიქრობ, თქვენ უნდა იფიქროთ უკვე იმაზე, რომ უმრავლესობა შექმნათ.